Thomas Drapaidze საარჩევნო კოდექსის დარღვევაზე საუბრობს. Კარგით, ახლა რა მოხდა მაღაზიაზე? ეს არის ადმინისტრაციული შენობა, აღმასრულებელი ორგანოს ერთ-ერთი ადმინისტრაციული შენობა და აქედან გამომდინარე საგიტაციო მასალის მასში განთავსება საარჩევნო კოდექსის შესაბამისად არ შეიძლება. ამ შემთხვევაში შესაბამის მიწება უნდა თქვენ ალბათ მიაწოდეთ ამ ინფორმაციას და გააკეთოს მასზე შესაბამის რეაგირება. პრინციპში კანონი თვალისწინებს 2000 ლარის ჯარიმას.